ჩემ თავზე რა ვილაპარაკო, მე ისეთი რაღაცაა რა, როგორ ვილაპარაკო ჩემ თავზე. ძირითადად რა ხდება, რომ ეს ძალიან მიყვარს ეს რაღაც ეს კეთება, ანუ მე რაღაც ძალიან მომეწონა და მე რაღაცებსაც მოეწონა და მე რაღაც მივყევი ამ ყველაფერს, იმიტომ რაღაც ისეთი დამოუკიდებელი ხარ რა ბევრი რაღაცისგან, ამას რო აკეთებ და მე აღმოჩნდა, რომ ეს საერთოდ ისე ცხოვრების წესიც შეიძლება იყოს რა, რომ ამ ცხოვრების წესით იცხოვრო. პრინციპში ეს ყველაფერი არის დაკავშირებული მაინც დიზაინთან არის. დიზაინი როგორი ის არის, იცი, რომ ჯერ რაღაცა გატაცებასავით მქონდა, მაგრამ რა ვიცი, აი ნელ-ნელა მოყვან, რაღაცას ფიქრობ, რაღაც აკეთებ, მე რაღაც მასალა შეხვდება და მე მასალა რაღაც თავის იდეას იძლევა და ანუ მარტო ეხლა რაღაც სულის ექსპრესია არ არის დიზაინი, ანუ ის რაღაც ბევრი კომპონენტია, იქ რაღაც ეკონომიკა, იქ რაღაც კლიენტია, იქ ესთეტიკა, ყველაფერი ერთად არის რა. ჩვენთან თუ დიზაინი კეთება, აი ძირითადად მიდის უფრო თავის გაყიდვაზე მუშაობენ, ანუ რა თავის გემოვნებას ყიდიან რაღაც, ანუ ეგ უფრო მხატვარია. დიზაინი უფრო რაღაც ისეთი მგონია, რომ აი ანუ რაღაც ფასეულობა უნდა შექმნა, რაღაც საერთო იქიდან, რაც ჩვენ გვაქვს. ანუ მარტო შენ კი არ სარგებლობ სიტყვაზე, ანუ სხვამაც უნდა ისარგებლოს. იდეას ვაფშე ელოდები რა, ისე რომ კაი იდეა, ისე ცოტა კრეატიული ხარ, რაღაც თავის ტენდენციები აქვს რა და ნუ მინდა რომ შენი რაღაც ისექნა. ამ შემთხვევაში როგორ არის, იცი რომ ეს თვითონ რაღაც მასალას მოაქვს რა, რაღაც ძალიან ისეთია რა. ძალიან ელასტიკური მასალაა და აი ფორმებს თვითონ იძლევა რა, კარნახობს რა ბუკვალურად რა. მასალას თავის ისა აქვს, ფაქტურა აქვს, თავის ხასიათი აქვს, თავის სული აქვს რა, გესმის? აი ვერ მოიფიქრებ ისეთ რაღაცას, რასაც თვითონ მასალამ შეიძლება მოგცეს. პროგრესის მხრივ რაღაცა კაი იქნებოდა, რომ რაღაცა ეს დაკვეთები რაც არის ქალაქში, რაღაცა იყოს რა ეს, იმიტომ რომ აი ქანდაკება დამკვეთი ძირითადად მაინც ის არის რა. სახელმწიფოა გესმის? პრინციპში კერძო პირიც არის, მაგრამ ნუ ეგ ის მაინც არ არის რა, ეს კულტურა რაღაც ისეთ დონეზე, რომ ეგ დაკვეთები იყოს. ძალიან ისე მიდის რა. იდეები სხვათა შორის ისეთი, აუ ეს იდეები კიდე საინტერესო რამეა, იმიტომ რომ რაღაცა ისეთი აი ენერგიასთან კავშირშია აშკარად რა. რაღაცა თუ აი კაი ენერგეტიკაზე რო ხარ ეს იდეები აი ცუდად რო ხარ არ შვება რა. რაღაცას აკეთებ, აი არ არის რა, რაღაცა ისე აკეთებ, რა, აი ჯობია არ გააკეთოს რა. გერმანელები მანქანას უშვებენ, ხო? იქ ამერიკელები რაღაც ქათმის ბარყლებს აკეთებენ, ხო, რაღაცას. ანუ რას ვიძახი, რომ რაღაც ღირებული შექმნა, ხო, შეიძლება ანუ მთელი მსოფლიოა, ხო? და ეს ბევრი სხვადასხვა ერებია, ხო? ყველა რაღაცა ღირი ქმნის, წვლილში აქვს, ასე ვთქვათ. ჩვენ არ ვიცი, აი აფს არ ვაკეთებთ პრინციპში რა, აი ეს მასიურად რა. არც ვაპირებთ რომ გავაკეთოთ, გესმის? საერთოდ აი ძალიან ისეთია რა, ეხლა კი არის რაღაც მომენტში რომ მიდის ერთმანეთს გინება რომ პრინციპში მინდა აღვნიშნო რომ ის არის საკმაოდ გემოვნებიანი ისა გვაქვს რა, მასა რა პრინციპში. და ამის იმაზე ეს ტენდენცია რა ეს ნათესავებს რო ნიშნავენ, მაინც არ შეიმჩნევა, მაგრამ ნუ რაღაცა უკვე ისეთ აი სერიოზულ იმებზე რომ მიდის ლაპარაკი, აი იქ უკვე ჩანს რა ეგეთი რაღაცეები რა, აი დაუშვათ ახლა მერიაში რაღაცეები იქ არის რაღაც ესე გარე არქიტექტურა რაღაცები, აი მაინც არის რა ეგეთი ბევრი სთან. ანუ ნახევარი მასალა ჩამოაქვთ ან თურქეთიდან, ან იქიდან, ან აქიდან და ამაზე ხდება მერე ისა. რომ აუ მაგაი რამე გავაკეთეთ, აი როგორ შეიძლება მაგაი რაღა ის ჩამოგაქვს ის იტალიური სკოლას ანვითარებ, ხო? იმათი ჩამოგაქვს. დაკვეთას იმას აძლევ, მასალას იმას ასყიდულობ და არქიტექტორი ის მოყავს, ხო? გასაგებია რომ კარგია, ხო, მაგრამ შენსაც მიხედე რა, ხო? მარტივია ეგ რა.